Muzicaluri festivalebi tanamedrove samqaros ert-erti mtavar gasartobad iktsa. Qovelzliurad msoplios svadasva kutkheshi uamravi muzikaluri movlena imarteba. Masze dasastrebat melomanebi tslidan tslamde emzadebian. Tu Google-is sadziebo sistemashi chavzert qvelaze popularuli muzikaluri festivali is daupikreblat kipasukhebt. Coachella. Kaliforniashi arsebuli samdghiani muzikaluri show 1999 წლიდან იღებს სათავეს, მაგრამ მას საფუძველი 1993 წელს ჯგუფ Pearl Jam-ის ვოკალისტმა Eddie Vedder-მა ჩაუყარა, რომელიც კომპანია Ticketmaster-ის ფასების პოლიტიკაზე გაბრაზდა. ეს კომპანია კი იმ დროს თითქმის ყველა საკონცერტო სივრცეს აკონტროლებდა. Eddie Vedder-ის მიზანი იყო, რომ მისი კონცერტი ხელმისაწვდომი ყოფილიყო ფანებისთვის. პირველ ფესტივალზე დასწრება სულ რაღაც $50 ღირდა. Დღეს მისი ფასი $429 შეადგენს, რაც პრინციპში საშუალო სტატისტიკური ამერიკელისთვის მაინც და მაინც ძვირი არ არის. Მიუხედავად მისი სოციალური საწყისებისა, ფესტივალი უფულობას ნამდვილად არ უჩივის. 2017 წელს მისი მოგება $117 მილიონი იყო და ის გახდა პირველი მუსიკალური ფესტივალი, რომელმაც 100 მილიონიან მოგებას გადააჭარბა. Უკვე მე-13 წელია ყოველწლიურად ბელგია ყველაზე გრანდიოზულ, ყველაზე ფერად ელექტრონული მუსიკის ფესტივალს მასპინძლობს. Tomorrowland, ასე ჰქვია ფესტივალს, რომელზე მოხვედრასაც ელექტრონული მუსიკის, გართობის და თავისუფლების ყველა მოყვარული ოცნებობს. Tomorrowland-ი სათავეს 2005 წლიდან იღებს ბელგიის პატარა ქალაქ ბუმში, ანტვერპენიდან 16 კილომეტრში. ის თავდაპირველად მხოლოდ ერთ დღიანი იყო და სულ რაღაც 900 სტუმარს მასპინძლობდა. თავდაპირველად მოსაწვევები უფასოდ დაარიგეს, რათა სივრცე მაყურებლებით შეევსოთ. თანდათანობით Tomorrowland-ის დღეებისა და ვიზიტორების რიცხვი საგრძნობლად გაიზარდა. 2012 წელს ფესტივალს 75 ქვეყნიდან 195,000 ადამიანი დაესწრო. ალბათ ამის გამო 2012 წელს ის საუკეთესო მუსიკალურ ფესტივალად დასახელდა. Glastonbury თანამედროვე საშემსრულებლო ხელოვნების უდიდესი ხუთდღიანი მოვლენაა, რომელიც ინგლისში, პილტონში ტარდება. Გარდა თანამედროვე მუსიკისა, ფესტივალი ხელოვნების სხვადასხვა ჟანრს, ცეკვას, კომედიას და თეატრსაც მასპინძლობს. ის ბრიტანული კულტურის ერთ-ერთ მთავარ მოვლენად განიხილება. ფესტივალი 1960-იანი წლების კონტრკულტურის და ჰიპების ეთოსითაა შთაგონებული. ამ ტრადიციების ნაშთები შემორჩენილია ეგრეთ წოდებული მწვანე ველების არეალში. აქ გვხვდება სექციები, რომლებიც ცნობილია ისეთი სახელწოდებებით, როგორიცაა მწვანე მომავალი, ქვის წრე და სამკურნალო ველი. Აქ წამყვანი პოპ და როკ არტისტების გამოჩენა არავის უკვირს. სმენელიც მუდამ აღფრთოვანებული რჩება ფესტივალის ვიზუალური და მუსიკალური გაფორმებით. Იაპონიაში, ნებას სათხილამურო კურორტზე, ნიიგატას პრეფექტურაში, ყოველწლიურად გრანდიოზული ფესტივალი იმართება, რომელიც ფუჯი როკ ფესტივალის სახელითაა ცნობილი. სამდღიან ღონისძიებაში 200-ზე მეტი იაპონელი და საერთაშორისო მუსიკოსი მონაწილეობს, რაც მას იაპონიის ყველაზე დიდ მუსიკალურ ფესტივალად აქცევს. 2005 წელს ფესტივალს 100,000-ზე მეტი ადამიანი დაესწრო. პირველი ღონისძიება 1997 წელს ჩატარდა ფუჯის მთის ძირში. მისი სახელწოდებაც სწორედ აქედან მომდინარეობს. აღსანიშნავია ისიც, რომ ფესტივალის მიზანია იყოს ყველაზე სუფთა ფესტივალი მსოფლიოში. ფუჯი როკის მუსიკალური ფესტივალი აზიასა და მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და სანახაობრივი მუსიკალური ფესტივალია. Როცა მუსიკალურ ფესტივალებზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ ვახსენოთ Woodstock-ი. Მუსიკალური ფესტივალი 1969 წლის 15-18 აგვისტოს ნიუ-იორკში გაიმართა. Მან 400,000-ზე მეტი მაყურებელი მიიპყრო. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ ფესტივალზე გადაუღებელი წვიმის მიუხედავად 32 მოქმედება შესრულდა ღია ცისქვეშ. Მათ შორის იყვნენ ლეგენდარული ჯიმი ჰენდრიქსი, ჯენის ჯოპლინი, ჯეფერსონ ეარფლეინი. Ფესტივალი შთაგონებული იყო იმდროინდელი ჰიპური მოძრაობით. ფესტივალის გახსნაზე დამსწრეებს სიტყვით მიმართა იოგმა და სულიერმა მასწავლებელმა სვამი სატჩიტანანდამ. ფესტივალი ფართოდ განიხილება როგორც გადამწყვეტი მომენტი მუსიკის ისტორიაში, ასევე განმსაზღვრელ მოვლენად კონტრკულტურული თაობებისთვის. ღონისძიების მნიშვნელობა გააძლიერა 1970 წლის დოკუმენტურმა ფილმმა. ფილმისთვის დაწერილი ჯონი მიტჩელის სიმღერა მთავარი ჰიტი გახდა. ერთკვირიანი კრეატიული ფესტივალი სახელწოდებით Burning Man, რომელზეც საგანგებოდ აგებულ ხის ფიგურას მოგვიანებით წვავენ, 1986 წლიდან ყოველწლიურად აგვისტოს ბოლო ორშაბათიდან სექტემბრის პირველ ორშაბათამდე იმართება. Burning Man-ი ჯერ სან-ფრანცისკოში, ბეიკერის სანაპიროზე ეწყობოდა. შემდეგ კი ნევადას შავი კლდის უდაბნოში გადაინაცვლა. ღონისძიება საზოგადოების, ხელოვნების, ადამიანთა რადიკალური თვითგამოხატვისა და თავდაჯერებულობის ექსპერიმენტს ასახავს.
დისერტაციაში სახელწოდებით მუსიკალურ ფესტივალებზე დასწრების ფსიქოლოგიური გავლენა ნათქვამია, რომ სასურველია გავაფართოვოთ ჩვენი ცნობიერება მუსიკალური ფესტივალების პოზიტიური ზეგავლენის შესახებ. Გამოკვლეულია 18-დან 28 წლის ჩათვლით ახალგაზრდების შეხედულებები, მათი საერთო გამოცდილების გასაანალიზებლად. Პირველად მოკვლევებმა მკაფიოდა ჩვენა, რომ მუსიკალურ ფესტივალებს დამსწრეებისთვის დადებითი შედეგები მოაქვს. ფოკუს ჯგუფის მონაწილეებმა ხაზგასმით აღნიშნეს მისი დადებითი ასპექტები. გარდა მუსიკისგან მიღებული სიამოვნებისა, ფესტივალი იდეალური საშუალებაა ყოველდღიური რუტინისგან თავის დასაღწევად, სოციალიზაციისა და საფესტივალო თავგადასავლებით სავსე ცხოვრების გამოსაცდელად.